მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, ეთერში აუფლება დამცველი საათი. 1 საათის განმავლობაში გადაცემას აურწყვები მე მარდა კოტრკაძე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატეაშვილი, უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძე და ადვოკატი გიორგი ფოფხაძე. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 2-388-105, ასევე Skype-ის მეშვეობით, რომელიც გახლავთ ობიექტივი 2. სულ რამდენიმე საათის წინ გახდა ცნობილი, რომ ზურაბ ვაზეგაშვილის საქმესთან დაკავშირებით დაკავებულია 11 პირი და ეს ადამიანები გადაყვანილი იქნენ მოდულის შენობაში. ამ საქმესთან დაკავშირებით დღეს მოვიწვევთ ბატონი ზაზა ხატეაშვილი, რომელიც გახლავთ ერთ-ერთი ადვოკატი, რომელმაც სტრასბურგში ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში გაასაჩივრა აღნიშნული საქმე და საინტერესოა, როგორია ზაზა ხატეაშვილის შეფასება ამ საქმეს დაკავშირებით, ვინაიდან დღეს მთელი დღის განმავლობაში და არა მარტო დღეს ვისმენთ შეფასებებს, რომ ეს იყო პოლიტიკური დაჭერები და დაკავებები. ზაზა, რას გვეტყვი ზურაბაზეგაშვილის საქმესთან დაკავშირებით და შემდეგ მე დიდი მადლობა, რომ ეს თემა იქნება ძირითადი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემი ძალიან ახლო მეგობარი იყო და თქვენი ასევე ბატონი ორი ვაზეგაშვილი, რომელიც დააკლეს თავის შვილის საფლავს, ვანდალური ტერორისტული აქტი ჩაიდინეს. ეს ძალიან ძიმე გადასატანი იყო ჩემთვის და მთელი სამოქალაქო საზოგადოებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეფექტური გამოძიება ჩატარებულიყო. მე როდესაც 2007 წელში მაგდა გაუშვია საქმე ევროპის ადამიანის უფლებათა სამართლოს, პირდაპირ მივთითებდი, რომ ეს საქმე იყო გამოძიებული და ჭირდებოდა პოლიტიკური ნება. ეს იყო განზრახულობა დამამძიმებელ გარემოებებში, რა ბრალის დღეს დაუყენეს. იმიტომ რომ მოხდა ამ ადამიანების სახალხო დახვრეტა. თავიდანვე როდესაც ამბობდნენ, რომ ზურაბ ვაზეგაშვილის ავტომანქანიდან მოხდა გასროლა და მოყვა საპასუხო ცეცხლის პეცრაზმიდან, ეს იყო აბსურდი, ვინაიდან ჩვენ მქონდა მტკიცებულება, რომ საქარე მინა უკანა, საქარე მინა იმ მანქანისა, სადაც მოხდა ზურაბ ვაზეგაშვილის ჩაცხრება, იყო მთელი და როდესაც ექსპერტიზა ჩაუტარეს, უკვე იყო ჩამოტეხილი. ანუ აქ მოხდა ფალსიფიცირება მტკიცებულების და მეორე ძირითადი მტკიცებულება, რაზედაც მაშინ პროკურორმა ნიკაძაძემ საქმე შეწყვიტა და თქვა, რომ სამართალდამცავები მოკმედებდნენ კანონიდან გამომდინარე, იყო ის, რომ მანქანა რო საქარე ბოთ შეეჯახაო, შეწყდაო, მანქანის მიმართულებით ცროლებიო. არადა თვითონ გაუშვა რუსთავი ორმა მაშინ იმედმა შინაგან საქმე და სამინისტროს გადაცემული მასალა, სადაც ჩანს, რომ ზურაბ ვაზეგაშვილის მანქანა შეეჯახა ბოთს, არანაირი საფრთხე აღარ გამომდინარეობდა იქიდან, ადამიანს თავი აქვს დადებული, რა ქვია, საჭეზე და მიდიან სპეცრაზმელები და ხდება მიმართული ჩაცხრილვა. ანუ არსებობდა ვიდეო მტკიცებულები და ხელისუფლება ჯიუტად ამბობდა, რომ ეს არ იყო დანაშაული. ახალ ხელისუფლება რომ მოვიდა, მე მაშინვე რამოდენიმეჯერ გავაკეთე განცხადება, ყოფილ პრემიერ-მინისტრს, ახლანდელ პრემიერს ღია წერილებს წერდი, რომ ეს საქმეა გამოძიებული და უნდა პოლიტიკური ნება, მაგრამ წარსულს ახლა აღარ გავიხსენებ და მე მიმაჩნია, რომ რა კითხვას თქვენ დასვით, რომ ძალიან სწორი კვალიფიკაცია მისცა დღევანდელმა პროკურატურამ მომხდარ, ზუსტად ერთ-ერთზე ჯდება იმაში, რაც მე მიწერია 7 წლის წინანდელ ევროპის ადამიანის უფლებათა სამართლოს საჩივარში და მე უბრალოდ არ მომისმენია, არ მომისმე, ბატონო? საქმე რა ეტაპზეა? არა, საქმეზე უკვე დამთავრებულია. სახელმწიფო გვიცნო ჩვენ კონვენციის მეორე მუხლი და ბატონი ორი ვაზეგაშვილი შესთავაზა მორიგება. და ბატონმა იური მუთხრა, რომ იცი, მე არ მინდა ეს მორიგება, მე მინდა, რომ ევროპულმა სასამართლომ თვითონ გამოიტანოს გადაწყვეტილება. აი ამ ეტაპზე, უკვე გადაწყვეტილების დაწერის ეტაპზეა ეს საქმე. და რო გამოვიდოდა გადაწყვეტილება კონვენციის მეორე მუხლის დარღვევაზე, სავარაუდოდ ვინც დღეს დააკავეს, ალბათ მაშინას დააკავებდნენ, მაგრამ სახელმწიფო იმდენად შეწუხდა ეთყობა ხალხის ნეგატიური რეაქციით, როდესაც мама დააკლეს შვილის საფლავს, რომ იძულებული გახდა ჩემის აზრით მიეცა პასუხისგებაში დამნაშავენი. და მეორე, ნუ სავარაუდოდ დამნაშავენი, ხა ჩვენ ადვოკატები ვართ და სანამ კანონიერ ძალაში არ შევაგანაჩენი, ჩვენ არა ვართ პოლიტიკოსები, რომ ვილაპარაკოთ მათ დანაშაულობას თუ დანაშაულობაზე, მაგრამ ალბათობის მაღალი ხარისხი იყო საქმეში მტკიცებულებები იმისა, რომ სავარაუდო დამნაშავეები აქამდე დაეკავებინათ. პოლიტიკურ შეფასებას რაც შეეხება, ანუ რომელი ადამიანიც ახლა გამოვა, მე არ ვიცი ვინ გამოვიდა, არ ეს პირდაპირ სამსახურიდან მოვდივარ და იქ არ მქონდა საშუალება, რომ ტელევიზორს მეყურებინა. ეს არის უბრალოდ სამარცხვინო განცხადება
და საზოგადოების ბოდიში სახეში შეფურთხება. როდესაც სამოქალაქო საზოგადოება უყურებს, რომ ადამიანი მოკლეს მას შემდეგ, რაც ბოც შეეძახა მანქანა, მიზანმიმართული მკვლელობა ხორციელდება. სხვათაშორის სახალხო დამცველმა სააკაშვილის რეჟიმის დროს ამ ფაქტს მისცა სახალხო დახურეთის შეფასება. სახალხო დამცველმა ჩაატარა ექსპერტიზა. სახალხო დამცველმა დადო ეს გიორგი ტუღუშის არა, სოზარ სუბარმა. სოზარმა ჩაატარა და დადო დასკვნა, რომ ავტომანქანიდან გასტროლა არ მომხდარა. სოზარ სუბარმა დადო დასკვნა, რომ ეს იყო განსხვა მკვლელობა დამამძიმებელ გარემოებებში. ანუ მან გაიზიარა მთლიანად ის პათოსი, რა პათოსაც მე ვანვითარებდი ევროსასამართლოს შეტანის საჩივარში. ამიტომ პოლიტიკური ნაბიჯი ჭირდებოდა ამ საქმის გამოძიებას და კარგი რა არიცით მაგდანა, ეს საქმე რო იქნა გამოძიები, ვერცხევანდელი ხელისუფლება, ვერც მომავალი ხელისუფლება, ვერც სამართალდამცავი ორგანოები, რომლებიც ამბობენ, რომ თითქოს და უკანონო ბრძანება შეასრულეს, რო გაახსენდებათ, რომ აი ამ ვანდალურ მკვლელობაზე ისინი დასხდნენ საბრალდებოს კამზე და სამართლიანი სასამართლოს პირობებში მათ მიესაჯეს დამსახურებული სასჯელი. ერთ-ერთი ადამიანი ვეღარ გაпетავს ქუჩაში ხალხმრავალ ადგილზე ასეთი ვანდალიზმის განხორციელება. ჩვენ იმითო კი არ ვითხოვდით ახლა ამ საქმის გამოძიებას, რამოდენიმე აქცია მაქვს ჩატარებული კორტებთან მე პირადად. ყოველთვის ვამბობდი, რომ ეს იყო ვანდალური მკვლელობა, არის ვიდეო მტკიცებულებები და საბრალდებოს კამზე უნდა დაჩნდნენ ყველა ის ადამიანი, ვინც დაგეგმა ეს დანაშაული და განხორციელა. ეს იქნება კარგი მესიჯი ნებისმიერ ხელისუფლებებს, რომ სამოქალაქო საზოგადოება არ გაჩერდება ესეთ მკვლელობებზე და ნებისმიერ ხელისუფლებას მოუწევს პასუხისგაცემა. და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ დაიწყო როგორც იქნა ამ ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების განვითარებისთვის. მესა მადლობთ ზაზა. ასევე მინდა კითხო, ძალიან ხშირად გვესმის ოპოზიციის მხრიდან, რომ ქვეყანაში ადგილი აქვს პოლიტიკურ დაჭერებს. რეალურად დღეს ქვეყანაში აქვს ადგილი პოლიტიკურ დაჭერებს? პოლიტიკურს? კი. მაგდანა, მე არა ვარ გამომძიებელი და ვერ გეტყვი. ხო, მაგრამ ნუ ისე როგორი ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის შეფასება? მე ვიცი საქმე, ვიცი ზეპირად. ამიტომ არ ვარ მე უდანაშაულობის პრეზუმციებს და მასზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ თითეული გვერდი ვიცი რაც არის. როდესაც ქვეყანაში არის რეჟიმი, კარგით, მაშინ მოკლედ არ არის გეტყვი, როცა ქვეყანაში იყო რეჟიმი, აქედან გამომდინარე სავარაუდოდ დაჭერები ამ ქვეყანაში უნდა იყოს. რასაკვირველია? უნდა, იმიტომ რომ რეჟიმი როგორ შეიძლება ახლა ბაჩო ახალაიას დაკავებას დავარქოთ პოლიტიკური, მაგრამ მაგდანა, უნდა იყოს დაჭერები სამართლიანი სასამართლოს პირობებში, თუ ირღვევა დაცვის უფლება. მაგდანა, როცა იცი ადამიანმა დანაშაული ჩაიდინა და შენ გამოდიხარ და ამბობ, რომ იცი რა, ეს არის დამნაშავე, როცა პრემიერ-მინისტრი ხარ, მინისტრი ხარ, ეს არ შეიძლება. სანამ განაჩენი არ დადგება, მაგიტო ამბობენ, მაგდანა, პოლიტიკურ დაჭერებიაო, განა იმას კი არ ამბობენ, რომ მათ სავარაუდოდ დანაშაული არ ჩაიდინეს. მე გეტყვით, ახლა ადვოკატებს ვიცნობ, ვინც გამოდიან სხვადასხვა პროცესებში. პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება ირაკლი ღარიბაშვილმა, როცა სააკაშვილი გამოიძახეს დაკითხვაზე, თუ არ მოვაო ძებნა გამოცხადებაო. ჯო, შენ დალოცვილო, დააცადე პროკურატურას გააკეთებს. გამოდი და თქვი, რომ მე ძალიან წუხვარ, რომ საქართველოს პრეზიდენტის მიმართ პროკურატურას აქვს რაიმე მტკიცებულები და მოუწოდე პროკურატურას საჯარო გახადოს ეს პროცესი. ხმას არავინ ამოიღებდა. საქართველოს ხელისუფლება ბაცავს სააკაშვილს, გახსოვს სააკაშვილი მოვიდა ხელისუფლებაში, ხალხი რომ დაიჭირა, კაჩაღი, ბანდიტი. თუ ვინ გეკითხება, შენ საქართველოს პრეზიდენტი ხარ, ის ყაჩაღია თუ ბანდიტი სასამართლომ უნდა თქვა? უდანაშაულობის პრეზუმფცია საერთაშორისო ორგანიზაციები არ გაპატიებენ. მე ნიკოლოზმა, გიორგიმ შეიძლება ეს თქვათ, უფლებადამცველმა, შენ ხარ ხელისუფლება, შენ ხარ პირველი პირი. აი დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა ეთყობა უკვე ისწავლა რა განცხადება უნდა ეკეთებინა და თქვა, დაველოდოთ სასამართლოს, ძალიან კარგია, რომ ამ საქმეზე მიდის ეფექტური გამოძიება. სამოქალაქო საზოგადოების ინტერესი გამოყოფილია. დამთავრდა, შენ ხარ პირველი პირი. არ შეიძლება შენ სხვა განცხადება გააკეთო. მე ნიკოლოზ და გიორგი მივცემდა თქვენ ამ შეფასებას. ჩვენ გვაქვს გამოხატვის თავისუფლების მაღალი სტანდარტი და სახელმწიფო მოხელე შეზღუდული ამ სტანდარტით. ამიტომ კონვენციის მე-10 მუხლი უნდა დაიცვას ნებისმიერმა ხელისუფლებამ. ეს არის. თორე ის რომ მაგალითად ქუჩაში ადამიანებს რო ხვრეტავდნენ, მაღაზე რომელი პოლიტიკოსი იტყვის, რომ ეფექტური გამოძიება ჩაატარდო? მაგ სასამართლო თუ არ დამთავრებულა, შენ იტყვი, რომ აი შენ დახვრიტეო, ისინი უკვე გეუბნებიან, ეს არის პოლიტიკური დაჭერები. კარგი, მადლობთ ზაზა. ეხლა თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენ გვაქვს გამოხატვის თავისუფლების მაღალი სტანდარტი, ხო? შეიძლება ევროკონვენციას აქვს.
Ხო. Ну შეიძლება ესეც იყოს, ხო? მე გულისხმობ ყოფილი პრემიერის შეფასებას არასამთავრობო სექტორთან დაკავშირებით, გუშინ თქვენ ბრძანდებოდით იმედის კვირაში. Да, დღეს დილით მე და გიორგის მოგვიწია სასამართლოში ყოფნა და ძალიან ბევრი ადვოკატი საუბრობდა იმასთან დაკავშირებით თქვენ გუშინდელ განცხადებაზე, რომ თქვენ გააკეთეთ განცხადება, რომ მეო ეკა გიგაური და ნინო ლომჯარიაო წლების განმავლობაშიო გვერჩიმეთკენო. Да, ამ ადამიანებისგანო ჩვენო მხარდაჭერას ვწნობდით. Ეხლა გულწრფელად სიმართლეს საზე, ბოდიშს ვიხდით თუ შეიძლება დავასრულებ. ეს ჩემი შეფასება და საინტერესოა როგორია ადვოკატების მოქმედი ადვოკატების შეფასება. სიმართლე გითხრა და რაღა დაგიმალო, ცოტა არ იყოს, ძალიან გამიკვირდა და გამიკვირდა თქვენი ეს განცხადება, იმიტომ რომ წლების განმავლობაში თქვენ თუ ვინმე გვერდში გედგა, ეს იყო 4000 კაციანი ადვოკატთა კორპუსი, რომელიც თუ კი საჭირო იყო და ჭირდებოდა რომელიმე ჩვენთაგანს ადვოკატს, ყველა ერთიანად დარაზმულები ყველა ადვოკატებს ვინმე განცხადება გააკეთა და არა იცი რა სიმართლე არა ის ორ კონკრეტულ არა სიმართლე გითხრათ არა ძალიან ხო ნუაურე რა სიმართლე გითხრათ მე არასოდეს გახსოვთ ბიჭებო ნინო ლომჯარია და ეკა გიგაური ხალბადური ეხლა მე არ კონკრეტულად რაზე გამარტა მე ხო ნიკოლო თუ შეიძლება უპასუხებ რაზე რა ვთქვი თუ შეიძლება რა მე ვთქვი რომ გვერდში მედგნენ კონკრეტულ საქმეზე დავასახელე მალხა ზარქანიას საქმე ასევე მიმართე, რა ქვია, ის შალვა რამიშვილს, რომ ყველამ რომ დამბლოკა შალვა შენ გაახმაურე ეს საქმე. როდესაც ეს საქმე მე გავახმაურე, ეს ადამიანები გამოთქვამდნენ ძატყოფნას, რომ ამ საქმეზე ჩაეტარებინათ, გაეკეთებინათ რაღაცები და როდესაც ეს მოხდა, მე არ მაქვს უფლება, იცით რა, ვინც უნდა ჩემი მტერიც რო იყოს ადამიანი, მე ვამბობ სიმართლეს და რომელიმე ადვოკატი თუ იტყვის რომ ზაზახატიაშვილს ღამე 2 საათზე დაურეკა და ზაზახატიაშვილი მარნეულში არ წავიდა თქვათ ქუთაისში არ წავიდა ბათუმში არ წავიდა მე ეს არა არა მაგდა მე ვთქვი კონკრეტულად ეს ფაქტი იყო და მე ამას არ უარყოფ არსად ჩემ მტერიც რო იყოს და რა თქმა უნდა სამოქალაქო საზოგადოების სექტორზე ასეთი დარტყმა არ შეიძლება როგორც მე ვთქვი რომ პრემიერ-მინისტრმა ერაყერ გარბაშვილმა შეიძლება იცის რომ ეხლა მეც მაგალითად შორსა ვარ იმ ადრესაგან რომ 26 მაისი საკაშვილის ნეპარტვის გარეშე ვინმე დაარბევდა მე შორსა ვარ იმ ადრესაგან ამას კიცებულება ჭირდება და უნდა დაველოდოთ და უნდა ვთქვათ რომ მე მაქვს ეჭვი რომ მან ეს ჩაიდინა და სამართლიან სასამართლოს პირობებში ხო მიხელ სააკაშვილზე იმჯერებს სამართლიან სასამართლოს არა მე უფრო მეც ვამბობ მე ვამბობ რომ ის იყო 21 საუკუნის ჰიტლერმა მე ზაზახატიაშვილი ვარ და ეს ხელისუფლება არ უნდა თქოს ხო ეხლა რა შეიძლება ამ არა გიორგი თუ შეიძლება კი ბატონო ეხლა მე კაბუტო მაგდა ბოდიშს მოხდი მაგრამ ვერ დაგეთანხმებით ვინაიდან ადვოკატთა კორპუსის გვერდში დგომა არ ნიშნავს, რომ სხვას არ შეიძლება და სხვა არ შეიძლება გვერდში დაგიდგეს, ეს პირველი. მეორე კიდე ის განცხადებები ბატონ ზაზას ვერ დავეთანხმები. აღნიშნე რომ არ შეიძლება დაარტყა სამოქალაქო საზოგადოებას, გააჩნია ხა, ხო, სამოქალაქო სექტორს. მესმის, მაგრამ დარტყმა სამართლებრივ თვალსაზრისით რო შევხედოთ, ის ჩვეულებრივი მოქალაქეა, ბატონო ბიძინა. რომელიც დარტყმა კი მან თავისი მოსაზრება გამოთქვა აღნიშნეთა დაკავშირებით. ეხა სამართლებრივი კუთხით იმაშები რა, თორე ეხა დანარჩენ რა ვიცი ახლა დანარჩენ თქვენ შეაფასეთ. არა ნიკა ბოდიშოთ მე მინდა დავასრულო უბრალოდ აზრე. არა ხო გასაგებია მე ხა აზრე არ მინდა გაწყდეს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე მინდა უბრალოდ ჩემი შეფასება გავაკეთო ამ არასამთავრობოებთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა რომ ჩვენც არასამთავრობო სექტორს წარმოადგენთ, სამწუხაროდ დღეს ქვეყანაში არის პრივილეგირებული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ყველა სამუშაო ჯგუფში და ყველა კომისიაში არიან წარმოდგენილები. აი ეს არის ზაზა მთავარი პრობლემა. სწორედ ამიტომ უნდა გამოხვიდე, შე? და თუნდაც იმ ახალგაზრდა ადვოკატებს დაუდგე გვერდში, როცა გავრცელდა განცხადება, რომ ახალგაზრდა ადვოკატებმა მიმართეს საქართველოს პრეზიდენტს და მოითხოვეს სამუშაო ჯგუფში ჩასმა, რომ მათაც ქონოდათ შესაძლებლობა წარედგინათ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურა. ასევე ჩვენ მიმართეთ უკაცრავად ბოდიშს ვიხდი იურისტებმა დემოკრატიის განვითარებისთვის მიმართეთ საქართველოს პრეზიდენტს მიმართვა გავავრცელე მიუხედავად ამისა პირადად მივწერე მე მას SMS-ი და ვთხოვე რომ ორგანიზაცია ადვოკატების მიერ შექმნილი ორგანიზაცია ყოფილიყო წარმოდგენილი არანაირი რეაგირება არ მოყვა პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან. როდესაც წლების განმავლობაში მე მინდა აი ამ დარღვევებზე ვისაუბრო
Ара, имиторо, ицит ра. Ара, имиторо, рато, ме президенте. Ара, ара, тхуе, шен ара хар заза президент. Тхуе, нехла, меро, момицует, чекиля, цхуа, мекетуя. Давас руле, пника, ту шейлба, а да, роца, вхедав, тимас ру, мудмива, цула, ай, рагаца, цариари, шек рули, ара сам тару бобис. Ай, ес, ай, соре дамази, саубар, ес, ари, залиан, цули. Целебис гану лобаши, ме хелт мак, сехла, документи, целебис гану лобаши. Хабела, гаму цхады был, меса, цеско, шейк насипип, румелиц, сарчев, ну, гаремус, Гаум Джубесебис, мизнит, шекмнес, сарчев ну гаримус, гаум джубесебис, мокала кета, снубирибис, амаглибис, туис, сарчев ну сакит хапши, айам сакит хапши, момушаве, сипия, ромсац, сахамципо бюджет идан, эрицхеба, рогурц, мизнобриви гранти, асеви, ара мизнобриви гранти, да, ეს გახლავთ საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმებისა და სწავლების ცენტრი. ხუთი წელია, ოთხი წელია ვყვირი ვარ, ჯერ კიდევ ზურა ხარატეტიშვილიდან მოყოლებული, რომ ეს ორგანიზაცია არის ფაქტიურად კრიმინალური ბუდე. Მე ძალიან ეჭვი მეპარება, რომ საერთოდ დღევანდელმა ხელისუფლებამ იცის რა ხდება, საერთოდ, ან საერთოდ იცის მნიშვნელობა ცენტრალური საარჩევნო კომისიის. Მე მათ მივმართავ თხოვნით, რომ რეალურად და სწორად შეაფასონ რისკები, ვინ არიან ეს ადამიანები. Вин განკარგავს დღეს მილიონობით ლარს. Ეს გახლავთ მიზნობრივი და არა მიზნობრივი გრანტიზაზა, რომელიც ირიცხება აი ამ ორგანიზაციებზე. მოგეხსენებათ, ეს იგი ყველა, არა, მე გეუბნები და ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არაერთხელ მისაუბრე ამ სტუდიიდან, მაგრამ ყველა სამ თვეში, ოთხ თვეში ერთხელ ცხადებოდა საგრანტო კონკურსები. Ბოლოს გამოვითხოვე საჯარო ინფორმაცია, სადაც 73-მა ორგანიზაციამ შეიტანა გრანტზე. Вин დაფინანსდა ისე Нино Ломджариас организация, Эка Гигаурис организация, Тамар Кинцурашвилис, Бека Миндиашвилис, Тия Тутберидзис. А СИПМА. Центральный комиссия. И батон, ეს გახლავთ ცენტრალური საარჩევნო კომისია. Ყველა კომისიის წევრი ცესკოს ნინო ესა ბოლდიში ზაზა ყველა კომისიის წევრი წარდგენილი არის ნინო ლომჯერიას და ეკა გიგაურის მიერ. Აი ეს არის სწორედ ამაში მდგომარეობს პრობლემა ზაზა. Იმიტომ არის რომ ჩვენ არასამთავრობოების ნაწილი ძალიან კარგად ხედავთ ამას. Მე არა დღევანდელ პრემიერს მე არაერთხელ მივმართე განცხადებით როდესაც Парул ჩანაწერებთან დაკავშირებით შეიქმნა კომისია და ვთხოვე მას, რომ ჩვენი ორგანიზაცია ყოფილიყო წარმოდგენილი. Პასუხიც კი არ მიგვიღია ამასთან დაკავშირებით. Ხო, ნუ არ შეგვიყვანეს, სამაგერო შეიყვანეს. Სამაგერო შეიყვანეს, ნუ ეხლა სამაგერო შეიყვანეს ლომჯარია გიგაური და ეს ესეა, კამერა მიდის და მიკროფონი მიდის მასთან, ვინც არის ეპიცენტრში. ეს ადამიანები მე არასოდეს არ მახსოვს, რომ რადიკალურად დაპირისპირებოდნენ ხელისუფლებას, წინა ხელისუფლებას, გამოსულიყვნენ და ელაპარაკოთ ხელისუფლების წინა ჩვენ ნამდვილად გვახსოვს ჩვენ ვიყავით ის ადამიანები მე თქვენ და გიორგი პოპყაძე ვინც პირველად ჩვენ გამოვიტანეთ პირდაპირ ეთერით გაუპატიურების ფაქტი ხო რა ხდებოდა რა გაუკეთეს კახაბერ თედლიაშვილს რუსთავის მეექვსე დაწესებულებაში რა გაგვიკეთეს როგორ დაგზევდნენ როგორ გვატერორებდნენ რას აღარ გვიკეთებდნენ მე მაშინ არ მახსოვს ვერ გავიხსენე ფაქტი კი ბატონო რეჟიმი იყო რეჟიმის დროს სად იყო არასამთავრობო სექტორი სად იყო სახალხო დამცველის აპარატი რომელსაც მიზნობრივი გრანტი ჰქონდა აღებული და უნდა არა იცი რა როცა იწოვენ სტუდიაში მსგავსი ტიპის ორგანიზაციები ძალიან კარგად ისაუბრო გუშინ გოგახაინდრავა მე მადლობას ვუხდი ამისთვის ჩვენ ახლა რასაკვირველია რაღაც გადაწყვეტილებას ველოდებით ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჩავატარებთ პრეს კონფერენციას ესენი არიან საჯარო სამსახურის მაღალი თანამდებობის პირები დღემდე რომელიც რჩებიან აი მე შემიძლია წარმოგიდგინოთ კონკრეტულად ახლა გიორგი დიდიძე რომელიც გახლავთ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს რეფორმებისა და ინოვაციების დეპარტამენტის ამეთის უფროსი რომელიც გახლავთ ასევე ორგანიზაციის წევრი და ამისი ორგანიზაცია იღებს დაფინანსებას შემდეგ ხათუნა პესელავა ბღარაშვილი ასევე გიორგი შარაბიძე, რომელიც ცესკოს წევრი გახლავთ, მისი ორგანიზაცია იღებს დაფინანსებას. ზურაბ ხრიკაძე, რომელიც უშუალოდ გახლავთ ბორდის წევრი. და აი ეს არის, აი ამაში მდგომარეობს პრობლემა. ხო, ამასთან დაკავშირებით მივმართავ. გასაკვირველია, მე მივმართავ ამასთან დაკავშირებით ფინანსურ პოლიციას, შევიდნენ, დაიწყონ მოკლევა. ეს არ არის სიპის და მარტო ცესკოს ფული, ეს არის ქართველი ხალხის ფული, რომელიც საარჩევნო გარემოს განვითარებას უნდა მოხმართეს. ეს ადამიანები საკუთარი და პირადი ინტერესების
შესაბამისად განკარგავენ სახელმწიფო ბიუჯეტებს და სწორედ ეს არის რომ ჩვენს გულისხმობას ნიკა არ გამიბრალდება კი ბატონო ნუ და გვისმინო დიდი ბოდიში ხო მაგრამ მე ხარ მე არ მიყვარს საერთოდ ჩაჭრა საუბარში საუბარი არ მიყვარს მე ჩაჭრა ამიტომ მეც გთხოვთ რომ ხა მომისმინოთ კი ბატონო იმიტომ რომ მე ჩემ პოზიციაზე დავფიქრო მაგით არა 5 წუთი რატო ხა 15 წუთი ყველა პარაკობს და არა ნუ ხა ნიკა მოდი ხა ნუ ვიკამათებ დროს არა ნუ 5 წუთი ხა ვერ შევეტე ხა თუ გინდა რაღაცა ხა პარიტეტი დავიცვათ ხა მეც მინა ჩემ პოზიციაზე დავფიქრო ჯერ ერთი ხა მე გაკურვებული ვარ ამ არასამთავრობოების განცხადებით რომ თურმე არ შეიძლება ამ ორგანიზაციებს რაღაც კრიტიკული წარმოთქვა თურმე ის რომ რაღაცა ვინმე თქვა ჯერ ერთი ბიზინა ივანიშვილი ყოველთვის ხა იყო პრემიერ-მინისტრი და ამას ვერ ამოშილის რეალურად მიდან რა ქვია ისტორიიდან და ხა გამოდის ამ კაცს უნდა დავადოთ პირზე ბოქლომი და აღარ უნდა ამოიღოს ხმა საერთოდ არაფერზე ესე იგი ადამიანს უფლება არ აქვს რომ ილაპარაკოს რაღაცაზე გამოთქვა ადამიანმა პოზიცია სამოქალაქო სექტორთან დაკავშირებით გუშინ გამოთქვა გოგა ხაინდრავა მაგრამ ამ აქტი გახშფოთება არა მარტო ბიზინა ივანიშვილის განცხადებამ გამოიწვია არამედ გამოიწვია გოგა ხა როგორ გაბედეს თურმე რომ ლომჯარიაზე და გიგაუზე ვინმე რაღაცა თქვა ესეთი პოზიცია როცა ეს ადამიანები საუბრობენ გამოხატვის თავისუფლებაზე რომ თურმე შეიძლება ყოველას პოზიცია და რა არის დღეს 40-მდე ორგანიზაციამ გააკეთა ერთობლივი განცხადება რომ თურმე ეს არის ზეწოლა სამოქალაქო სექტორ რანაირი ზეწოლა ეს არის არა დაავთვალე კორუფცია ნიკა დაავთვალე გავარო ესა ეს არის გაუგება, რეცით, როდესაც ამ ორგანიზაციებმა ხარი დაუჭირეს იდენტობის ხელმძღვანელს, ბატონო ზაზა, იდენტობის ხელმძღვანელმა გამოვიდა და გააკეთა განცხადება, რომ საქართველოს პატრიარქი არის კაგებეშტიკი და ეს რა ქვია, ქვეყნის მოღალატეო. ეს პირდაპირ გააკეთა განცხადება. მე შემდგომ სანდრო ბრეგაძემ ამას უპასუხა, რომ ეს იდენტობის ხელმძღვანელი ავანტყოფი არისო და ამასთან დაკავშირებით საიამ ლომჯარიამ, გიგაურმა და სხვა ორგანიზაციებმა, მათთან დაახლოებულმა ორგანიზაციებმა გააკეთეს ერთობლივი განცხადება რომ მოუწოდეს მინისტრს რომ ბრეგაძე განთავისუფლებს როგორ უწოდა ავანტყოფიო. ესე იგი ერთი ორგვერდიანი განცხადება იყო. შედავლოცილო ორგვერდიან განცხადებაში შენ თუ გმო რომ იმ ადამიანმა ავანტყოფი უწოდა და სწორათაც უწოდა, ეხა ადამიანი რომ პატრიარქს უწოდებს კაგებეშნიკს და ერის მოღალატეს ავანტყოფზე მეტი ღირსია. იქ იმავე ტექსში ხო შეიძლება რომ რეალურად აღნიშნო რომ ესეთი შეურაცხყოფა მილიონობით ადამიანის არის შეუძლებელი და ამის ატანა. ეს ადამიანები უტყამენ ჩვენ ეროვნულ იდენტობას. მე ამას პირდაპირ გეუბნებით. ეროვნულ იდენტობას, იმიტომ რომ ხას უჭერენ აი ესეთ ადამიანებს და მათი განცხადებებიც იგივე საპატრიარქოს მიმართ გაიხსენეთ, ეხა არაერთი ყველა თითოეულს ხარ ჩამოთ. ეს არის ყოველად აღმაშფოთებელი. ამასთან ერთად, იცით, თქვენ როდესაც გუშინ ახსენეთ, ეხა ჯერ ერთიც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ქალბატონ ინგას, ძალიან კარგი გადაცემები მიყავს, მაგრამ როდესაც ფეხბურთს თამაშობს, ფეხბურთის თამაშია ორი გუნდია წარმოდგენილი. ამ შემთხვევაში როდესაც იყო წარმოდგენილი სამოქალაქო სექტორის ეს წარმოდგენილი, ვიღაცა უნდა ყოფილიყო აქედან ხარეს, ვინც რაღაცა პროტესტს გამო თქვენს და უკვე ყოფილიყო. არავინ არ იყო აქედან ხრიდან ფაქტიურად, ვიღაცა მსახიობი ქალი იყო და ისლაპარაკობდა იქ. ხო შეიძლება ჩვენც მოგვეცეს საშუალება. მონოპოლიზირება ხდება სამოქალაქო სექტორის. ყველგან ჩართავ ტელევიზორს, ჩართავ რაღაცას ეს სამი ორგანიზაცია შესანიშნავი სამეული. არავის არ აქვს უფლება, რომ ესე იგი გამოხატოს თავისი რაღაცა პოზიციები და ეხლა მე გუშინ აი საუბრობ და ლომჯარია, რომ აიო ჩვენო მასტკერი, მასტოვკერიო, ჩავერთეთო იქ ბიძინა ივანიშვილი. ეს ჩემო კარგებო, თქვენ გააკეთეთ, როცა ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა პოლიტიკურ ასპარეზზე. 2012 წლამდე ეს ორგანიზაციები საუბრობდნენ რაღაცა აი კოსმეტიკურ რაღაცა უფლებებს, აი ძირეულ უფლებებს იგივე პოლიტპატიურებთან დაკავშირებით, ციხეებში რა ხდებოდა. მე მაგალითად მაშინ ვიყავი ეკოლოგიურ სამართლის ცენტრში და ეკოლოგიურ საკითხებზე მუშაობდი. შემდგომში 2011 წელში დავით. ეხლა რომ დღეს ამბავი აქვს დატეხილი ამ პარტიზანულ მებახეობას და რუსთავიოს ჩართავ, ერთი ვერ მოვიყვანე, რუსთავი ორი ვერასდროს, აი რომ გაეშუქებინათ მზიური ვაკის პარკის გაჩეხვა, ის ეკოლოგიური პრობლემები, ესე იგი მეებში რა ქვია, სკვერებში აკეთებდნენ გამგეობებს, მზიურში პოლიციის შენობა, უამრავჯერ ჩვენ ახლა საკონსტიტუციო სარჩელი შევიტანეთ და გავაუქმებინეთ ის კაბალური კანონი რომელიც მიიღეთ და უამრავი რაღაც ესენი არ აშუქებდნენ. ანუ მონოპოლიზირება ყადა რას ვიძახი მე რომ ეს ხალხი ხმას არ იღებდა მაშინ. მაშინ საუბრობდნენ მხოლოდ რაღაცა აი ხა როდესაც ეხა მილიონობით დაფინანსებას იღებ, რა თქმა უნდა რაღაცას იყვი ხო? მაგრამ ისეთივე აი ამის 10%-ს არ ხმაურობდნენ, როგორცაც დღეს ხმაურობდნენ და სწორედ აქედან ეხა ჩვენ უდანაშაულობის პრეზუმციას ვერ დავარგებ და ვერ ვიტყვით რომ ეხა ეს ხალხი სააკაშვილის გაფინანსდება, მაგრამ ფიცი მწამს ბოლო მაკურებსო. შედანოცილო მართლა რეჟიმი რო იყო, მართლა რო ინგრეოდა ქვეყანა, მაშინ არიღებდი ხმას. დღეს გამოდიხარ და რა ვიცი ხა ისეთი განცხადებები კეთდება რომ მეორედ მოსვლა არის თითქოს ხო? ეს არის ყოველდღიური აღმაშფოთებელი და ეხა ის რომ ისინი საუბრობენ მასკერიზე და მასოქერიზე, ყველამ კარგად იცოდა რომ ბიძინა ივანიშვილი რომ გამოჩნდა პოლიტიკაში უკვე 90%-ით უკვე
იყო მაგის დიდი შანსი რომ ეს გამოიმარჯვებდა ქართული ოცნება და სწორედ მაშინ დაიწყეს ამ ხალხმა აქტიურობა. ამასთან ერთად მე აი კატეგორიულად გმობ აი ესეთ სულისკვეთებას ზოგიერთი პოლიტიკოსებისა, აი მაგალითად ზურაბიშვილი გამოვიდა კიდე და ვიღაცეები რომ თურმე ჩვენ არა გვაქვს ამათ აქვს უფლება პატრიარქი აგინოს სხვადასხვა ბრუნვაში. გინება ეს როდესაც შენ ხარ დაუჭერ იმ ადამიანს ვინც აგინებს და ერთ სარი ტყირო ეს არ შეიძლება და ამასთან ერთად იგივე ისლამოფობია აი ბატონოზაცა თქვენ ახლა თქვენ წარმოგიდგენია თურქეთი ყავს მეზობლად თურქეთი საგარეო საქმეთა მინისტრი იყო ჩამოსული და პირდაპირ თქვა და ობიექტივს დიდი მადლობა თქვა რომ კაცმა რომ ჩვენი მიზანი არის ოსმალეთის იმპერიის აღდგენა და ოსმალეთის იმპერიაში ჩვენ მოვიაზრებთ აჭარს პირდაპირ თქვა ამ კაცმა და შენ როდესაც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი იძახი დღეს და ღამე იმას რომ საქართველოსში არის ისლამოფობია არის რეგიონები მის არ არის რა ქვია ტაძარი არ არის საქართველოს და მეჩეთები ეს არის თუ არა უზარმაზარ გრანტებს იღებენ ამაზე ისევე თურქეთმა ჩვენთან რაღაცა უზარმაზარ გრანტებს იღებენ ამ იმართულებს შეისწავლონ რა ისა მიზნობრიობითა გრანტი აღებული ტერიტორიები ისე აქვს ოკუპირებული თურქეთს ეხა კი ნუ ამას ჩვენ იურიდიულად არ ვიძახით მაგრამ ეს ხო ესე არის მაგრამ ამიტომ ისლამოფობიის განცხადება ეს არის სახელმწიფოებრივად არას დამეთახმებით ამიტომ ეს ხალხი როდესაც ჩვენ ვიძახით რომ ეკლესიას უთხამს ანტისახელმწიფო ვერ განცხადებებს საკეთებს. ეხლა როგორ შეიძლება ქვეყანაში იძახო რომ ისლამოფობია და გვერდზე ყავდეს თურქეთი? მეტი კი არ უნდა ამხავს, ესე იგი და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს ხალხი რო წარმოჩენილია ესე რომ აი თითქოს ყველაფერი ჩვენ ყავს ძალიან იგივე ქალბატონი მაგდა, იგივე ბატონი გიორგი. რატო არ შეიძლება ამხავს დაეთმოს ეთერი მედია საშუალებებში? იგივე სხვა რა სულ ესენი არიან წარმოდგენილი, იმიტომ რომ მედიასთან ერთად ეხლა წარმოჩინდა პოზიცია რომ არის გრანტები თემა, მაგალითად გენდერთან, მაგალითად რელიგიურთან, რელიგიურ საკითხებთან დაკავშირებით და ამ საკითხებს აქტიურობენ რომ წამოვიდე შემდგომ დაფინანსება და რეალურად რა პრობლემებია, მაგალითად ყველაზე დიდი პრობლემა ქვეყანაში არის და ესე იგი ამ ძველი საქმეებთან დაკავშირებით, ანუ ეს სამართლიანობის აღდგენის პრობლემა ქვეყანაში და ეს დაადასტურა იმ 25000-იანმა აქციამ, რომელიც გამართა და სირცხვილი რუსთავიოს, რომელმაც ეს აქცია ჩვენ მოგვაწერა, ვითომ ჩვენ ჩავატარეთ არასამთავრობო ორგანიზაციამ და პატრიოტთა ალიანსი არ ახსენა ერთხელ. და აი ამ აქიდან გამომდინარე, მათ აი ეს უნდა განეხორციელებინათ, სადაც იყო. მე სხვათაშორის სოროსის ფონდში რო ვიყავი და მინდო და პროექტის შეტანა მითხეს, ეგო მაინც ხელისუფლება მაგას არიზამსო, მაგაზე ტყვილან უშემოგა არ დაგაფინანსებდო. ანუ ამათ აქვს პირდაპირ გაწერილი ესე იგი თავიანთი ესე იგი პროგრამები, რომ რაში უნდა გახარჯო ფული. ქართულ ხალხს და ჩვენ ქვეყანაში ყველაზე დიდი პრობლემა დღეს არის სამართლიანობის აღდგენა. უამრავი მოქალაქე მოდის შემთანაც, მაგდასთანაც, გიორგისთან, ვერაუდივართ ამ ხალხს. ყველაზე უპრიანი იქნება დაფინანსება ამ მიმართულებით წამოსულიყო, რომ ჩვენ ამ ხალხს იურიდიული დახმარებაც გაუწიოთ, დაвихმაროთ სასამართლო, მაგრამ ეს ამათ არ აინტერესებს. ამათ აინტერესებს ებრძოლონ ეკლესიას, ებრძოლონ ესე იგი ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები აკეთონ და მე ამას რო იტყვი, გამოდის რომ ჩვენ თავს ვესხმით იმას და მე ბატონოზას აი უბრალოდ ერთი ჩემი შენიშნა როგორ არის ხა ნუ რაღაც სა ეხა იგივე თქვენ ხართ უფლება დამცველი ისეთი არაპოპულარული განცხადებები გააკეთეთ და თქვენ თვითონაც თქვით რომ რახან ადვოკატია გოგაონიანი უნდა დავიწო არა მე არ დავიცავ იმიტომ რომ შათი არა შათირიშვილი საქმესთან დაკავშირებით სხვა გვექნება პრესკონფერენცია მზად არის ეს საქმე ჩვენ ამ იკვეთება რომ პოლიციელები ამბობენ რომ ამ საქმეში მაგრამ არ მინდა ხა ამ საქმის გამცხობა იმიტომ რომ სხვა რამეზე მე ბრალზე გეუბნები თქვენ რო იყო თავჯდომარე და ბრალი წაუკეთოთ კაც უკანო და არა არ მინდა ხა ამ იმან არა მაინტერესებს არ იყავ ეხა ეხა სხვა თემაზე ვლაპარაკო ეხა ეხა როგორ დაიცავ არა მომისმეთე მე სხვა რამეზე ვლაპარაკობ ეხლა არ მინდა ამონიანთან და იმდენი ვიპოლემიკეთ ჩვენ ამონიანთან დაკავშირებით არ მინდა ხა ამაზე ანუ როცა პრეზიდენტთან არის შეხვედრა თქვენ ხო ხართ უფლებადამცველი და თქვენი ვალია ყველას უფლება დაიცვათ არ არის აუცილებელი მარტო ადვოკატიო შენ დალოცილო რო უძახი ამ ხალხს ამ ორგანიზაციას ჩვენ რა ჩვენ არა ვართ ორგანიზაციები ჩვენ არ უნდა მივიღოთ უზენაესი სასამართლოს და უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე თუ აირჩიეს კუბლაშვილი ზოგი ნაირი ადამიანი დამთავრებულია ჩვენი სასამართლო ხო რეფორმა მოკდა ხო და ეხა მარტო იმ აჩიკოს კი არ დაურეკია გაუგზავნია წერი უამრავმა გააგზავნა კიდე და მე 19-ნე ბარო თუ შეიძლება აჩიკოს დაუკავშირო გამოსულიყავი და გეთქვა როგორ შეიძლება ხო რომ აი ესა სხვები არის უგულებელ ყოფილი ისევეა უგულებელ ყოფილი ყველგან ყველგან არის უგულებელ ყოფილი ყველა ორგანიზაცია და დღეს მონოპოლიზირებულია და ამ დროს ამ ხალხს არ აქვს უფლება საერთოდ მორალური უფლება ჩემაზეც ვიძახი ახლა და არ ვახო საერთოდ ადამიანის უფლებებზე ილაპარაკოს იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე დიდი რაღაცა გარკვეულწილად შეფასების კრიტერიუმი არის ის რომ თუ აი 9-წლიან რეჟიმთან დაკავშირებით ადამიანს ხმა არ ქონა ამოღებული იმას მორალური უფლება არ აქვს ადამიანის უფლებებზე ილაპარაკოს იმიტომ რომ ის მართლა რეჟიმი იყო და ის იყო მართლა დიქტატურა და მაშინ ეს ხალხი აი რაღაცა ბოდიშს და აი
იკნავლებ და რაღაცას იტყოდა რომ აი მაგალითად ქალაქის ბიუჯეტმა იქ კიპარისები რომ დარგო 10000-ის მაგივრად დახარჯა თქვა 50000 და ეს იყო მათი პოლიტიკა ციხეებში პოლიტპატიმრებთან დაკავშირებითაც უამრავი წინააღმდეგობა იყო საერთოდ ეს ადამიანები ნახევარი ციხე გაჟლიტ ეს ზაზა აი მე ხავ ზუსტად აი იცი რამე და ზაზა თქო აი უბრალოდ აი მაგიტომ არის აფხოთებს და აი ხა იგივე ამიტომ ეს ხალხი თქვენ რომ გეხმარებოდათ იგივე თქვენ რომ ასე დახმარება სხვა არის შეიძლება გეხმარებოდათ იქ სარჩილის გამო. ეხა ერთ კონკრეტულ საქმეში შეიძლება დაგეხმარათ. არა, როცა ორგანიზაცია. ხო, თორე ხა სხვა შემთხვევაში მეგენი ჩვენ გვერდზე არ გვინახია. გამოდი და თქვი თითეულ ფაქტებზე 26 მაისთან დაკავშირებით, 7 ნოემბერთან დაკავშირებით, ტელევიზიების დახურებთან დაკავშირებით. ეს ხალხი სად იყო? დირგულიანის საქმეზე, სად იყო? ბუტარობაქიძის საქმეზე, სად იყო? სერგო თეთრაძის საქმეზე. კარგი, ბოდიშ ხვდი ბატონებო ზარია. ზარია თუ შეიძლება აჩო კაი კაცი შვილი გახლავთ აჩიკო გესმით ჩვენი ხმა დიახ მესმის როგორც წარმოდით მიესალმები თქვენ სტუდიის უმრებს მოგესალმები აჩიკო მადლობა რომ იღებ მონაწილეობას მე კითხვით მინდა მოგმართო როგორც ვიცი გავრცელდა ინფორმაცია რომ თქვენც მიმართეთ ასევე საქართველოს პრეზიდენტს და მოითხოვით სამუშაო ჯგუფში ჩასმა თქვენი ორგანიზაციის რა პასუხი მიიღეთ ამასთან დაკავშირებით და თუ იყო საერთოდ გამოხმაურება პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან ამ საკითხთან დაკავშირებით დიახ, ჩვენმა ორგანიზაციამ, ახალგაზრდა ადვოკატებმა, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას მიმართა 2015 წლის 13 იანვარს, მას შემდგომ, რაც პრეზიდენტმა საჯარო განცხადება გააკეთა, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის არჩევის საკითხთან დაკავშირებით ის არასამთავრობო სექტორს შეხვდებოდა. 14 იანვარს თელგრის მაგალითზე ჩვენ ვაწარმოებდით კომუნიკაციას ადმინისტრაციასთან ბოლოს გვიხრეს რომ სპეციალური სია არსებობდა ბატონი კახა ხოჟორიძის ხელმძღვანელობით და ამ სიაში რომელი ორგანიზაციებიც მოხდებოდა სწორედ ეს ორგანიზაციები მიიღებდნენ შეხვედრაში მონაწილეობას და ვინ იყვნენ ეს ორგანიზაციები აჩიკო თუ შეიძლება ჩამოთვალეთ მე ქრონოლოგიურად მივყვევ იმის რომ საზოგადოებისთვის ცნობილი იყოს ჩემი პასუხი თქვენს კითხვაზე 15 იანვარს როდესაც პრეზიდენტი შეხვდა წინასწარ ადმინისტრაციის მხრიდან გაანონსებულ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს და ახალგაზრდა ადვოკატები არ მიიწვიეს. ჩვენ მაშინ გავაკეთეთ საჯარო განცხადება, რომ არ შეიძლებოდა და არ შეიძლება პრეზიდენტმა სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით თქვას, რომ იწვდება სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს კლიანად არასამთავრობო სექტორს, როგორც ეს თავიდან იყო დაანონსებული ადმინისტრაციის მხრიდან, მაშინ როდესაც მათ მსახურების საკითხებთან დაკავშირებით მომუშავე სხვადასხვა ორგანიზაციებს გააჩნიათ კონკრეტული გამოცდილება და ხედვა თუნდაც უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მომავალ კანდიდატურასთან დაკავშირებით. ჩვენი განცხადების შემდგომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია იძულებული გახდა, რომ ეს შეხვედრა კონკრეტული დასათაურების მიწოდებული იყო უკვე საზოგადოებისთვის და აღმოჩნდა, რომ შეხვედრაში მონაწილეობას იღებს არა მთლიანი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლობა, არამედ კოალიცია დამოუკიდებელი და დამოუკიდებელი მასშტაბურობისთვის შემავალი არასამთავრობო ორგანიზაციები. ანუ ეკა გიგაურის კოალიცია, ესე ვთქვათ, რომელსაც ეკა გიგაურის კოალიციის ხელმძღვანელი დღეს არის ქალბატონი ეკა გიგაური, გამწვავობა საქართველოს გამწვავობა საქართველოს თავმჯდომარე. აქ მე მინდა უბრალოდ ეს არის ქრონოლოგია და ეს არის ტენდენცია, რომელსაც როგორც წინა ხელისუფლება უკრიდა საფუძვლებს, ასევე ჩვენ აღვნიშნეთ ჩვენს განცხადებაში, რომ შეუძლებელია პრეზიდენტმა ექს-პრეზიდენტის ის შეცდომები გაიმეოროს, რომელიც სამოქალაქო სექტორის სრულფასოვან მონაწილეობას გამორიცხავს იმ პოლიტიკურ საზოგადოებრივ და სამართლებრივ პროცესებთან მიმართებით, რომელიც ესოდე მნიშვნელოვანია მესამე სექტორის ხმა. აქ არის ტენდენცია და აქ არის ის რეალობა, როდესაც სამოქალაქო სექტორში რაღაც საპატივცემულო მნიშვნელოვანი და ღირებული ლიდერები არ უნდა საქმიანობდნენ. ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული კასტა, მონოპოლიური ურთიერთობები, სადაც მხოლოდ დაახლოებით 10-15 არასამთავრობო ორგანიზაციას ეძლევა პროცესებზე გავლენის მოხდენის შესაძლებლობა, რაც არის თავშივე არასწორი მიდგომა
და ჩვენ მხოლოდ ეს გავაპროცესებთ 15 იანვრის განხდებიდან და მე მიმეჩნია რომ უნდა დაასრულოს ქვეყანაში ის დრო, როდესაც რომელიმე ხელისუფალი ეწება აღმასრულებელი საკანონმდებლო სასამართლო შერჩევითი პრინციპით მიუგება საზოგადოებრივი საქმის ფორმირებას. ეს გაუშვებელია, ეს ესმით ალბათ ჩვენ სტუდიაში მყოფ სტუმრებსაც და საზოგადოების ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს, და როდესაც ვსაუბრობთ შერჩევის დამოკიდებულებაზე, აქ ემოციის მიღმა მაგმატური შეძლა უნდა წარმოადგინოს, რომ ყველამ ერთად ვთქვათ, ეს გაუშვებელია. ასევე ხელისუფლება გაძლიერდება. აჩიკო არჩილ, არჩილ, კითხვა მინდა დავსვა, თუ შეიძლება ჩამოგითვალეთ აი ეს კოალიციაში შემავალი ორგანიზაციები, რამოდენიმე, ვინ არიან ეს ძირითადი ორგანიზაციები? ჩემი მხრიდან არაკორექტული იქნება დავასახელო კოალიციაში შემავალი ორგანიზაციები. რატო იქნება არაკორექტული, კაცო? ჩვენ მოგახსენებ და მე მიუთითო თითოეულ მათგანს, ისინი სწორედაც მონოპოლიური ურთიერთობების სამყარო. კარგით, მადლობა, მადლობა მონაწილეობისთვის, აჩიკო, დიდი მადლობა. ზაზა, მინდა მოგმართო თქვენ. აი ამ შემთხვევაში ხა რა ჩვენ მოვისმინდა რეალურად, რაც ხდება დაუშვათ არასამთავრობო სექტორში, ხო? არის პრივილეგირებული არასამთავრობო სექტორი და არის არასამთავრობო დამოუკიდებელი არასამთავრობო სექტორი, რომელსაც არ ეძლევა მონაწილეობის შესაძლებლობა, ხო? ადგილი აქვს თუ არა ჩვენს ესე ვთქვა დისკრედიტაციას და ნუ რაც კი, აი როგორ შეეფასებით აი ამ პირველში? თუნდაც თქვენს მიერ დასახელებული ორგანიზაციები. ნიკოლოზ, დაუჭირო მხარი. ხო, კარგი. თქვენთანაც ვარ ჩვენ დისკრედიტირებული, ჩვენ შორის რაღაცა მოხდა და არის რაღაც გარკვეული დავა, მაგრამ რომ საუბრობ სამოქალაქო სამწუხაროდ, აი ბევრი ადვოკატების განაცხადი, ხა შეუძლებელია ყველა ადვოკატს დაპატრიჟო ღონისძიებაზე, მაგრამ ხა ჩვენ, ჩვენი ორგანიზაცია ერთ-ერთი აქტიური არის ამ პოლიტიკურ ველზე და რამდენი შეხვედრა მოაწყვეს ბატონო ზაზა ადვოკატთა ასოციაციის სახელით, კონფერენციები იყო, შეხვედრები, ერთხელ არ დაგვიძახე. ერთხელ არ დაგვიძახე და იქ მე ვხედავ გოგავონიას, იქ ვხედავ ლონჯანიას. ყველა ერთი თო ერთი თო. გიორგი პოპხაძე იქ იყო და როგორ მოძე არის ამის გამოქვეყნება? საერთოდ გამოქვეყნება ის და როგორ ასეთი პირდაპირ მოწვევები არავისთან არა. ნიკოლას დიდი პატივისცემა. თქვენთან მიმართებით დიდი პატივისცემა. არც მე არასოდეს პირადად არ მოუპატიჟებდი არა. თუ გავიარე და შემთხვევით მოკარი ინფორმაციას ხორი მაშინ მინდა თუ არა და არა, თუნდაც ზაზა, ეხლა ამ შემთხვევაში ვიცი მაგას. დაუშვათ ადვოკატის დღესთან დაკავშირებით. სრულებით გეთახოვეთ, აი ცით როგორ. მე ზაზა ხატიაშვილი, ლომოვერი ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე. მოსპე 10 12 15 კაცის გასულებისადმე და დაიწყე განძობადი განათლება ყველა ადვოკატისთვის, რომ რასაც თქვენ ბრძანებთ, ეს იყოს ჩემთვის მიუღებელი. თქვა ჩამოდის ვინმე სტუმარი. აი როგორც ფოფხა ბატონი ფოფხაძე მოვიდა. ვაქვეყნებთ ჩემო ნიკოლოს, ისა ერთი წუთი. ვაქვეყნებთ, შემდეგ გვიკავშირდებიან, ყველაფერი ქვეყნდება საიტზე და შემდეგ ამას ვადგენ. თუ ჩვენ ვატარებთ, თუ ატარებს ევროკავშირი, თქვა აღმასრულებელ საბჭოს ეპატიშება და ის ამას მაიც ვატყობინებ. ამიტომ როგორც გაიგო გიორგი ფოფხაძე, მე ყველა ადვოკატს ვთხო, შევიდნენ საიტზე, არაფერი დამალული არ არის. ეხლა მე მინდა ხარ დაუჭირო. ევროპის ხარ დაუჭირო. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე რო ჩამოვიდა, იცოდი მაგის შესახებ? არა, როგორ არ ვიცოდი, მე დავკავშირდი, მე უთხარი, მე არა, მე გავთხილებ მოსაწვევი, არავის არ აძლევ. მოსაწვევი ბატონო, ხო არიცით, მე რა ვისი მივხვდი რასაც აღარ ბატონო ნიკოლოზ. როდესაც რაღაცა ღონისძიება არის. მოდი რაღაც არა, თუ რამე გინდა დამიკავშირდი და ყველგან მიღებონათ. არა, მე თა რატო რაღაცნაირად ისე არა. არა, დაგიკავშირდები და მივიღეთ ბატონო, ნიკოლოზ, ნიკოლოზ. არა, ბომტერი. ნიკოლოზ, რომ ცირებს, ბოდის ვიხდი ბატონო. დავიგერო თქვენ რაღაცა ცირებს. მე დაგირეკავ პირადად ამის შემდეგ პირდები. იმიტომ, მაგრამ ყველაფერი ქვეყნდება საიტზე, მე ვერ გამოვარჩე ვერც ერთ ადვოკატს და ეს ერთადერთი მე ვაკეთებ ამას. ეხლა რაც ნიკოლოზმა ბრძანა, ვეთანხმები საქართველოს პატრიარქზე. რაიმე განცხადება, როცა არის ეს არის ცოცხალი წმინდანი. მე ამას როცა დაიწყო მე და მაგდანა 7-6 წლის უკან გახსოვთ მაგდანა ამხელა ის გავაკეთეთ. გიორგი შენც მონაწილეობ, როცა პატრიარქზე თუ არ ვხდები, მაშინ თეატუთფეიძემ გააკეთა განცხადება. შევიკრიფეთ ჩვენ, მე დაურეკე სამოქალაქო სექტორს გურანდა გაბუნია მოიყვანე, რა ქვია, ის აღარ ცოცხალი აღარ არის. ხო, ოთარ მეღვინე თუ ხცე? არა, არა, ოთარ მეღვინე თუ ხცე, ცუდად იყო მაშინ. ხო, გიგა ლორდ კიფაინძე მოიყვანეთ, საცუდა მანქანით მოიყვანეთ, მთელი ის შეუკრიფეთ.
ეს არის საშინელება და მე მაგალითად არ მეგონება ქართველი რომელიც აიტანს უწმინდეს და უნიტარესის მე მაგათ პატრიარქს ვეძახი არა რა ეგ არიცოდით რომ ამათმა არა არა ნამდვილად როცა გავიგეთ არა მე რა არიცით როცა ვიცი მე მე პატრიარქთან 31-ში ვიყავი ნახე მე რო თხოვე რომ მონასტერში გავეშვი ამიტომ ეს ჩვენ ჩემთვის არის ყველაზე დიდი შეურაცხყოფა რომ ცოცხალ წმინდანზე ჩვენ უწმინდესზე რამე სიტყვიან ჩემთვის პირადად ამაზე მეტ შეურაცხყოფა არ არსებობს მე არ ვიცი სხვა ადამიანი როგორ ფიქრობს მაგრამ ყველა ჭეშმარიტი ქართველი ესე ფიქრობს რა შეიძლება არჩილ გაიკაცვის არჩილ გაიკაცვის მე დიდ ბატონს ავცემ და ვეთანხმებ ერთ რამეში როცა მართსაჯულების სფეროში მოღვაწეობს ესეთოის არასამთავრობო ორგანიზაცია ვალდებული არის ნებისმიერი ქვეყნის პირველი პირი როდესაც აკეთებს აი ესეთ ორგანიზებას ჩემის აზრით მიიწვიოს თუ არ მიიწვიოს მაშინ სამოქალაქო საზოგადოებას უნდა მისცეს განმარტება მე პირველად რაც ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ვარ მინდა გითხრათ პირველად მივიღე ეგეთ დისკუსიებში მონაწილეობა ბიძინა ივანიშვილი მობძანდა თქვა ხელისუფლებაში ირაკლი ღარიბაშვილი იყო დაახლოებით 40-მდე შეხვედრა არასამთავრობო სექტორთან არავინ არ დამიძახა მე მაგრამ გული არ დამწყვეტია ჩავთვალე რომ მათ ესე გადაწყვიტეს რატო გადაწყვიტეს რისთვის გადაწყვიტეს მე ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე გეკითხებ თქვა მოვიდა ბიძინა ივანიშვილი რომ მოვიდა და არასამთავრობოები შეხვდა არ უნდა ყოფილიყო მე მიწეული მაგრამ იმ კაცმა გადაწყვიტა რომ არ მოვეწვია და რატო უნდა უთხრა საყვედური იცი რა ზაზა ეხლა მამაზე გაგცემ პასუხს იმ კაცმა კი არ გადაწყვეტა რჩევლად ვინ წავდა აყვანილი თამარჩუგოშვილი აი მან გადაწყვეტა მაგრამ რა ვქნა სწორედ ეს არა მაგრამ მაგაზე არ უნდა დავატენტებით გასაგებია აი ხო ვითხოვთ ადვოკატები მიმართე საქართველოს პრეზიდენტს რომ ჩვენი ორგანიზაციებიც იყვნენ წარმოდგენილი მიმართე საქართველოს გააფრთხილე განცხადება ადვოკატთა ასოციაცია თუ იღებს მონაწილეობას ის არის ყველა ადვოკატის წარმომადგენელი. ეს არის ორჯერ 2-4. ხო, მაგრამ აი გეუბნებით რომ ვერაფერს ვერ გავხდით, ზაზა. ორი. ვერა ადვოკატებს ხო ვართ? ხო, ჩვენი ეჯეობის გვაქვს. არა, მე სხვა რამეს გეუბნები. კი ბატონო, მაგრამ როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია ვთქვათ, ითხოვთ ამაში მონაწილეობას, ვთქვათ უარი გითხრათ. ბატონო, ზაზა. ვითხრა უარი, არ გხებული ერთი წუთი და უარი უნდა დაასაბუთოს იმ ადამიანმა, რატო უთხრა نيكოლოზ ჟავანაძის უარი და მიიწვია ზაზა ხათიაშვილი. ეს არ შეიძლება. რატო თქვა, გეტყვით რატო თქვა. თქვა მიზეზი იყო ეს, რომ ეს კოალიცია როარ გამჭირვალობა საქართველოს, ვინც არისო მასში გაერთიანებული, ვითომ ეს ნატო და ევროკავშირის გაერთიანება, იქ ვინც არისო, ხოლოდ ისინი. ერთი მაინტერესებს რა და ეხა იქნება არმინა საერთოდ მაგარი. ეს მაშინ არ არის. არმინა ჩემი ორგანიზაციის დისკრედიტაციას არ აქვს ამ. აი ამითაც. რას ნიშნავს არ აღარ გიგაურის კოალიციის წევრი. მოი ერთი ოჟორიძე ჩე კოჟორიძემ ჯერ ერთი პასუხი უნდა აგოს ეს იყო მისგან არაეთიკური განცხადება რომ ესე იგი თუ ისაო მე რაღაცა იქნებაო ჯერ ერთი არ არის ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციები აი მოქმედი რასაც აი მუშაობენ და არ არის ბევრი აი გაწელე გამოწელე შეიძლება ეს ვისი ბრალია 40-45 მასე კი დარეგისტრირებული შეიძლება 2000-მდე იყოს მაგრამ მოქმედი რასაც ქვია რომ აი მუშაობენ ჩართული არიან პროცესში არც ისე ბევრი არა ფართის პრობლემა იყო იქ დარბაში ვერ შეხვდებოდნენ თუ რა ვისი ბრალია რომ არ მიგიწვიათ არა ვისი правда им саიას წარმომადგენელის რომელიც ტელეფონითაც ვერ უკავშირდება აქ საქმე სხვა რამეშია ნიკა გოგის ვიხდი მათქმევინე ძალიან ცივი რჩება ყველა აი მე შემელია კონკრეტულად ნანა ბღარაშვილი დავასახელო ადამიანი რომელიც საჯელახსულების ერთ-ერთი დეპარტამენტის სამართლოს ხელმძღვანელი გახლავთ ასევე იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიაში სიფში იყო ტრენერად და იყო საჯელახსულების სასწავლო ცენტრში ტრენერად აი ეს ადამიანი აი ამ არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან არაერთხელ იქნა ცესკოს წევრობის კანდიდატად წარდგენილი ანუ მუდმივად ერთი ადამიანების ტრიალებს ახლა მე რეგ არის სახელმწიფო იყოს პასუხისგებლობა მაგდანა. კი ბატონო, დღეს ვინ არის? ანუ აი ხო ხედავ. ანუ რატო შეიძლება ის ზაზა სწორედ ამის თმამდე, აი მე მაქვს საუბარი აქ. ბოდიში, ნიკა, თუ შეიძლება მცირე დრო დამჭა და ძალიან ვთქვით მაცალი. აი მე ხელთ მაქვს ლაშაფარულავა. ვისი ორგანიზაციები ფინანსდებოდა? აი ეს გახლავთ ბაჩო ახალა ეს მხარდაჭერა. ვინ გააფინანსა? ეს სიპი, სიპი. ხო და მე სახელმწიფოს პირველი პირი ვიყავი. აი რომეო საჯაია, ესა შმაგი ჩოხელი, ქალბატონი ირინა გოცირიძე, რომელიც ღირსების ორდერით დააჯილდოვა. მიხეილ საკუმარო, დღევანდელი ხელისუფლება რა თქმა უნდა. ბოდიშ უხდი. აი ეს არის სწორედ პრობლემა ამაში მდგომარეობს. დამასრულებინე და ბოდიშ. ბოდიშ იხდით. და ასევე მე მინდა ერთი კონკრეტული ადამიანი
შესახებ მივაწოდო საზოგადოების ინფორმაცია, ეს ადამიანი გახდათ ისნის გამგებლის მოადგილე, რომელიც ასევე რჩებოდა ორგანიზაციის გამგეობის წევრად და რომლის ორგანიზაციაც იყიდა. ეს ადამიანი სულ ორი თვის წინ განთავისუფლდა თანამდებობიდან, მაგრამ სამაგიეროდ რჩებოდა მისი ორგანიზაცია გამგეობის წევრი იყო და მისი ორგანიზაცია CSKO-დან იღებდა დაფინანსებას. სწორედ ამაშია საქმე. არიან ადამიანების ჯგუფი. ეს არის გეთახმები, ზაზა. ამასთან დაკავშირებით მე მივმართე მაშინ საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 101-101 მუხლის საფუძველზე, მათ შეეძლო დაეწყოთ გამოძიება ამასთან დაკავშირებით. შვედურმა გაზეთმა, აგერ აფტონ ბლადეთმა, მედინა დარღვევებზე ვისაუბრო, აგერ როგორც ხდებოდა გუში რა სქემაც დაიხატა, რომ ფული მოდიოდა სიდადან, მერე სიდას ფული მიდიოდა, ესე იგი USA იმაში რა ქვია NDI-ში, იმაში სხვადასხვა იმებში, ფონდებში და ეს ფული ნაწილდებოდა ამ ორგანიზაციებში. ესენი 9-ჯერ გამეორა, სიდადან არ მიგვიღია ფული. სიდადან არ მიგიღიათ, მაგრამ ეს იყო კორუფციული სქემა. ამას შვედები საუბრობენ და ჩვენ არ ვიცით. სახელმწიფო ბიუჯეტის პრობლემა. არა და ეს ხალხი რომ თქვენ ნუიცავთ ბატონო ზაზა ამ ხალხს. მე ვიცავ. არა, ესენი ადვოკატები ხო? არა, ეს ხო არის ლომჯარი? მე ვიცავ, არა. ლომჯარი არ არის ადვოკატი, ხო? და არ გიგაური ადვოკატს. დღეს არის თუ არა მონოპოლიზირებული არასამთავრობო სექტორი. აი, პასუხი გამეცი რა. მე რამ მიკვირს იცით ხალხო? ნუ გიკვირს. ზალთან ხარტიაში მითხარე. თქვენ მაგდანა სათუთ გრანტი გაქთაღებული ერთი ლარი მაინც? კი, ამიღია. მე მე არ ამიღია არც ერთი გრა, რა. კი, ამიღია და გვიმუშავია. არც ერთ ხელ არ გამიკეთე. არა, მე სხვა რამეს გე. არა, ის როგორ საქართველოს გეგონება, მე გრანტებს ვიღებ და რაღაც იმ. აი ამ ყველაფრის. არა, ვიღო ხვაღია გრანტი. მე არც მიმართავ. თქვენ აღწოცებული რა ზოგადად. ზაზა სხვა რამეს გეუბნები რა. თქვენ რომ აფხაზზე ლაპარაკობთ. დღეს საქართველოსი არის თუ არა? და გამიჭირეს ხარი. იგივე შეხოდრებს ეხა ბოლო შეხოდრა რომ გამიმართა, იყო საიას წარმომადგენელი. ეგეც აი ერთი გიორგი ახსენი რა. შეიძლება რომ ჩვენ გადაცემა რაღაც დაემსგავსა აი მას, აი მაგათ ქვას რო ესვიან ზაღს და ქვას რო გაეკიდება ზაღი და არა იმას ვინამაც ესროლა რა. სულ უახლოეს პერიოდში ახ ხაბატონ მაგდასთან ერთად იგეგმება ერთი დიდი პრეს კონფერენცია, სადაც დადასტურდება, დადასტურებულად დავდებთ იმ დოკუმენტებს, რომ საბანკო სისტემა და საერთოდ ბიზნესი დღესაც იმართება ადეიშვილის გუნდით. ამას ოფიციალურად დავდეთ. არ არის გამორიცხული. ეხა იცით რა, არ არის გამორიცხული ის ბრადებები, რაც ბიძინა სახელმწიფო უნდა გამოიწვიოს უპინოები რო არის. რაც ბიძინა ივანიშინმა, როგორც ის არ არის თანამდებობის პირ და მას ყველაფრის უფლება აქვს ისევე მაგათაც. მე ვამბობ განცხადების თვალსაზრისით. განაცხადოს ის თავის მოსაზრება. არ არის გამორიცხული ხვალ თუ ზეგ რაც დადასტურდება აღნიშნულ დაგავში ჩვენს უყოლ ამას დავინახავთ გიგაურის ლომჯარია ან სხვათა მამანის რაღაც, მაგრამ მე რა ვერ მივხვდი იცი უდიდეს პატვისე ბატონ ნიკოლოს თქვენ დამმართებაში ადვოკატ ასოციაციის თავმჯდომარე რაშვაში ამასთან მე პირადად ვეთანხმები მან თქვა რომ გარკვეულ რაღაც თემებთან დაკავშირებით იმ ორგანიზაციებიდან მიიღო მხარდაჭერა ბოდიში დავამთავრე ხო მაგრამ იცით რა არის ნებისმიერ ხუთ წამში გეტყვით არა იმიტომ ბოდიშ და აი ხუთ წამში გეტყვით იმიტომ ვარ დაშფოთებული და იმიტომ ვსაუბრობ ამაზე რომ აი ზაზასთან და რომ ამ ორგანიზაციები გუში გამოვიდა და ჩართულები იყვნენ რომ ისეთი აქტიურობდნენ ისე გამოვიდა რა მოუგიათ გეტყვით ამაზე რომ დაშფოთებული ეს ხალხი იყო თუმა დავამთავრებ თუ შეიძლება დავამთავრებ თუ შეიძლება ცოტა არის დარჩენილი გამოდმა თქვენ ძალიან ძალიან მოკლე აი პრეს კონფერენცია რომ ეს ეხლა დღეს დავაანონსეთ აი ამ კვირაში აუცილებლად იქნება დაიდება ფაქტები აღნიშნულთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ არ გამოვრიცხავ და ვამბობ რომ აი ზუსტად არასამთავრობო სექტორშიც იგივე სიტუაცია ტრიალებს არ გამოვრიცხავ ბიზნეს მენეჯმენტის მიერ გაკეთებული განცხადება რაღაც სამართლებრივი შედეგი მიიღოს იმ თვალსაზრისით რომ ხვალ კიდევ იქაც გამოჩნდეს ის კუდები რაც მაგათაც ხელშეშლას დაგვაგავს ძალიან ძირძ რო დარჩა ზაზა ძალიან გთხოვთ თუ შეიძლება მოკლედ მიპასუხეთ რა იყო არის თუ არა პრივილეგირებული არასამთავრობო ორგანიზაციები იყო თუ არა წინა ხელისუფლების დროს და არის თუ არა დღესაც საერთოდ ყველა სახელმწიფოში ქალბატონო მაგდა არსებობს პრივილეგირებული არასამთავრობო სექტორი ეს არის ჩვენ ეს გვაქვს ქვეყანაში ეს იყო სააკაშვილის რეჟიმის დროს ეს ხდება დღევანდელი ხელისუფლების პირობებშიც მე ფაქტს ანუ ის ხალხი მე გეშინ დაასახლე აი გეტყვით ახლა ერთ რამეს ამის წინ იყო ჩემთან მოსული ერთი წამი რა ერთი პიროვნება იყო ჩემთან მოსული ამის წინ და მითხრა რომ სამსახურიდან გამაგდესო რომ თქვიო რომ ნარმანია რაღაც შეფესე თერმესის დირექტორი და სამი მოადგილე რო დანიშნა 100%
მოუმატა სამი დღის დანიშნულ ხალხს. ამიტომ პრივილეგია ყველგან არის, მაგდან არის. ანუ არის ხო დღეს? ჩვენ იმიტომაც არასამთავრობო სექტორი რო უნდა გავაპროტესტოს ეს. მაგრამ მტკიცებულებების გარშე დავნაშავეთ გამოცხადება. აი მტკიცებულებები, ზაზა, მტკიცებულებები საკმარისზე მეტი. იქ რამე ეს ადუნა წაიღო მტკიცებულებები? პროკურატურაში. ჩვენი დრო ამოიწურა პატივცემულო ტელემაყურებლებო, მე კეთილი სურვილებით გემშვიდობებით, კარგებს ანდებოდეთ.